მე მქვი ასკა ახმედოვა, ვცხოვრობ გარდაბაში, ვარ 15 წლის. ჩემი ოჯახი აზერბაიჯანიდან არის, გადმოვედით საქართველოსი, იყო რაღაც პირობები, პრობლემები, რომ უნდა გადმოსულიყავით. Да, ну, აქ кай პირობებია. თან ამის გამო გადმოდით, თან გვყარს ქართველებთან ჯდომა, საუბარი. მე ვარ ნინო ჭოველიძე, ვარ 13 წლის. Მე ვცხოვრობ ჩემ ძმასთან ერთად, მამასთან და ბაბა-პაპასთან ერთად. ჩვენ ქართველები ვართ და ვცხოვრობთ გარდაბანში. წარსულში ქართველები და აზერბაიჯანელები რომ ჩხუბობდნენ. ვფიქრობ, რომ სისულელია ეს ყველაფერი და თავიდანვე უნდა მიხვდარიყვნენ, რომ გამხდარიყვნენ მეგობრები. Да, რომელი პრობლემა არ შექმნოდეთ. ჩემ მეგობარი ასკა გავიცანი. ერთმანეთს ხვდებოდით სკოლაშიც. დაუმეგობრდით. მე ვიცნობ ნინოს სკოლიდან. მე მივიდივარ მაგის სახლში, ის მოდი შემდეგ და ასე მეგობრობთ, რა მეგობრები ვართ. ვიცნობთ ერთმანეთს კარგად. ისიც ჩვენ არ ვიცინის. აი, არაფერი არა ხო, ერთმანეთს უყურებთ, ეგრევე გვეცინება თავის სახელზე. ღიმილი ადამიანი არის რა, ღიმილიანი. სკოლაში მქონია ისეთი, რომ აზერბაიჯანელი ვარ და ეს ქართველია მაგარი. რატომ და ვიმეგობრო? მაგრამ ზოგი ქართველები ასე ფიქრობენ და ამბობენ, რომ აზერბაიჯანელი არა კარგი ადამიანი. გონიათ აზერბაიჯანელები როგორ თქვათ ასე, ჭუჭყიანები არიან, სუნიანები არიან. და ცოტა ხდები, რა თქმა უნდა, ისეთ რაღაცებს რომ ამოვინი. გული მტკივა ასევე. არის ისეთი მეგობრა, რომ შობელი უშლის. რატო მეგობრობ ან რაღაცა ხო აზერბაიჯანელი ან ქართველი? და თუ შენ კარგი ხარ და ის კარგი არის, რატომ და შეწყვიდო, შეწყვიდა ხო მეგობრო? 3 4 ხო რა არაფერი. მე მინდა შეეცვალოს სოფლიოში ის, რომ არ იჩაგრებოდეს ადამიანი. მოვრო თავრუნდა და ჩაგრო რა. ერთად ვცხოვრობთ, უყველანი ერთ გარემოში არიან და მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთს თბილად მოექცნენ, რომ ერთმანეთის ესმოდეთ. მჯერა, რომ მე და ნინო ვიმეგობრებთ ბოლომდე რა, იმიტომ რომ ძალიან კარგი მეგობრები ვართ. არაფერ შუაშია აზერბაიჯანელი და ქართველი, იმიტომ ისიც ადამიანია და შენც ადამიანი ხარ.